დინამო გააქტიურდა ბოლო წუთებში, ნინუა ჩაწოდება და პენალტი დაინიშნა სამგურალის კარის მიმართულებით. მათე ვაწაძემ მოიპოვა ეს 11 მეტრიანი. ნახავთ კიდევ ერთხელ ეპიზოდს. ეკამათებიან სამგურალის ფეხბურთელები. ქონდა გაშლილი ხელი აშკარად ამ ეპიზოდში სამგურალის მე-20 ნომერს. ეს კადრი არ არის კარგი. ეს კადრი რომელიც იყო წინა, ეგ პაუზა და კი ბატონო აშკარად ხდება ბურთი ხელზე სამგურალის მე-20 ნომერს ვინის არბიტრმა მისცა ნიშანი, კუტალაძემ პენალტის მოგერიება კი იცის, მაგრამ აგერ ვაწაძემ დაარტყა და გაიტანა. 1-0 დინამო დაწინაურდა დღევანდელ დაპირისპირებაში. იგებენ თბილისელები შეხვედრას მატჩის 33 წუთზე. ვაწაძემ მოიპოვა პენალტი და გაიტანა კიდეც გოლი. პეკარემ მოატყუა და გახსნა ანგარიში. პირველი გოლი მიმდინარე სეზონში ეროვნულ ლიგაში შარშან 6 გოლით გამოირჩა მათე ვაწაძე. ბოლო სეზონებში შედეგიანობა მიკლო თავის მხრივ, მაგრამ უნდა აღნიშნოს ლეონარდო სანტოსი, მისი გადაცემა როდრიგო რამუში და ხარებაშვილი. ვნახოთ ხარებაშვილისა და გეგეჭკორის დუელი თუ შედგება. ხარებაშვილი შემოიწია ცენტრისკენ, პასი გააკეთა. კიდევ ერთი გადაცემა ვაწაძე მეკარესთან 1-1-ზე შესანიშნავი იყო მათე ვაწაძე. მისი დუბლი და ანგარიში ხდება 2-0 დინამო თბილისის სასარგებლოდ. ძალიან კარგი იყო ამ მომენტში ყველაფერი და უპირველეს ყოვლისა ის პასი, რომელიც გააკეთა როდრიგო რამუშმა. ქონდა საჯარიმოში, ესეც უნდა აღინიშნოს. მოიფიქრებინა, როგორ დაერტყა თავი აწია. აი კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი, რამუშის გადაცემა არ არის თამაშგარე მდგომარეობა, ხედავთ ჩავარდა დაცვა და ვაწაძემ გაიტანა. ორი-0 დინამო თბილისის სასარგებლოდ. გეგეჭკორი ხისტი თამაში სირაძეც მიიღებს ყვითელ ბარათს. წითელი ბარათი პირდაპირ. ესე გააძევა მოედნიდან კიკაჩეიშვილმა დინამოს ფორვარდი. თავი ვეღარ შეიკავა და მე ძალიან ძლიერად მოხვდა გეგეჭკორს და კიკაჩეიშვილმა წითელი ბარათი უჩვენა. გეგეჭკორი ჩაწოდება კიდევ ერთი და გაიტანა სამგურალმა. 1-2 92 წუთზე მოახერხეს მასპინძლებმა ანგარიში სხვაობის შემცირება. პაბულურიანი გოლის ავტორი. აი ასე არ არის თამაშგარე მდგომარეობაში, ყველაზე მაღლა ახტა და მოახერხა ანგარიში სხვაობის შემცირება.